58 წლის ასაკში ლონდონის ერთ-ერთ სასტუმროში საქართველოს ცოდნის ფონდის დამფუძნებელი და ეკონომიკის ყოფილი მინისტრი კახა ბენდუკიძე გარდაიცვალა. ბენდუ, როგორც მას ჟურნალისტები ეძახდნენ, ხშირად ბრაზიანი, მაგრამ ყველასთვის საყვარელი რესპონდენტი იყო. მისი ყველა საჯარო გამოსვლა კი მაყურებელსაც და ჟურნალისტებსაც დიდი ხნის განმავლობაში გამახსოვრდებოდა. ეკონომიკის ყოფილი მინისტრი, თავისუფალი უნივერსიტეტისა და აგრარული უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე კახა ბენდუკიძე ლონდონის ერთ-ერთ სასტუმროში, სავარაუდოდ გულისუკმარისობით 58 წლის ასაკში გარდაიცვალა. რამდენიმე კვირის წინ მან გულის ოპერაცია გაიკეთა. სანთლებია დანთებული აგრარულსა და თავისუფალ უნივერსიტეტებში. ამ სახით ლექტორები გარდაცვლილ მეგობარს პატივს მიაგებენ. ერთ-ერთი მასშტაბური მოაზროვნე იყო საქართველოს უახლეს ისტორიაში. მეორე სტუ უნივერსიტეტები იყო მისი ყველაზე საყვარელი და ძვირფასი პროექტი, რომელიც მას შეძლო რომ ისე გაეკეთებინა, რომ ეს ყოფილიყო სიცოცხლის უნარიანი. ის ძალიან დააკლდება როგორც ლექტორებს, ასევე სტუდენტებს. ეს ადამიანი იყო ძალიან საინტერესო საურთიერთოდ, მას ბევრი ახალი იდეა ჰქონდა უნივერსიტეტის შემდგომი განვითარებისთვის და თვითონაც თვლიდა, რომ ყველაზე ღირებული რაც ცხოვრებაში შექმნა არის ეს უნივერსიტეტი. კახა ბენდუკიძის ოჯახს ქვეყნის პრეზიდენტმა მიუსამძიმრა. პარლამენტში კი ეკონომიკის ყოფილი მინისტრის ხსოვნას პატივი დუმილით მიაგეს. მინდა მამწუხარებით აღნიშნო, რომ გუშინ გარდაიცვალა საქართველოს მთავრობის ყოფილი წევრი ბატონი კახა ბენდუკიძე და თქვენი სახელით ხმა მწუხარებას გამოვთქვამ ამის გამო და უსამძიმრებ გარდაცვლის ოჯახს. ბატონი კახა გახლდათ მართლაც არაორდინალური პიროვნება, რომლის ღვაწლს, რომლის საქმიანობას მომავალი კიდევ უკეთ გამოაჩენს. მინდა მიუსამძიმრო ბატონი კახაბერის ოჯახს და აგრეთვე მიუსამძიმრო მის კოლეგებს, რომელთაც დაკარგეს თავიანთი მეგობარი. კახა ბენდუკიძე, რომელიც წლების განმავლობაში რუსეთში ცხოვრობდა, საქართველოში ვარდების რევოლუციის შემდეგ დაბრუნდა და 2004 წლის ივნისში საქართველოს მთავრობის წევრი გახდა. იყო ეკონომიკის მინისტრი. მოგვიანებით კი რეფორმების კოორდინირების საკითხებში სახელმწიფო მინისტრად დაინიშნა. 2008 წელს იყო საქართველოს მთავრობის კანცელარიის უფროსი. კახა ბენდუკიძე საქართველოს ექსპრეზიდენტმა და ყოფილმა თანაგუნდელებმაც გაიხსენეს. ერთდროულად სიკეთის გასახიერება და ბოროტებასთან შეურიგებლობის ეტალონი, დიდი ისტორიული მასშტაბის ეროვნული და მსოფლიო მოღვაწე გარდაიცვალა. ოფიციოზისგან მოძულებული და დევნილი, ის მთელი ცხოვრება სინათლეს თესდა. სადაც არის მევაძლევ პირობას, ზუსტად ვიცი, რომ შუშის კოლბაში დაბუდებული ბოროტების სიხარული ნაადრევია. მე პირადად კახას და ჩემს თავს ვპირდები, რომ მის ნაცვლადაც გავაგრძელებ ბრძოლას. წყვიადი დიდხას ვერ გაგრძელდება. კახას ნაცვლადაც გავცემთ პასუხს გუმბერაზის მდევნელ კონდრისკაცებს და მისი სახელითაც დავიხსნით ჩვენ საქართველოს. სახელმწიფო სამსახურიდან მოგვიანებით ის საგანმანათლებლო სექტორში გადავიდა. საჯაროდ იშვიათად ჩნდებოდა, თუმცა 2013 წლის მაისში მას შემდეგაც აგრარულ უნივერსიტეტს ავტორიზაცია შეუწყვიტეს, სტუდენტთა პროტესტი შეუერთდა. ავტორიზაცია უნივერსიტეტს მალევე აღუდგა, თუმცა კახა ბენდუკიძის წინააღმდეგ ბრალდებების სერია გაგრძელდა. საქართველოს ცოდნის ფონდის დამფუძნებელი სამშობლოს გარდა ყველაზე მეტად ალბათ უკრაინაში უყვარდათ, სადაც ახალი ხელისუფლების მისვლის შემდეგ უკრაინის პრეზიდენტის პეტრო პოროშენკოს მიწვევით კახა ბენდუკიძე უკრაინის მთავრობის ეკონომიკური მრჩეველი გახდა. კიევის მერმა ვიტალი კლიჩკომ კი აღნიშნა, რომ უკრაინის მთავრობის ქართველი მრჩეველის გარდაცვალება დიდი დანაკლისია არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ უკრაინისთვისაც.